Parlamentis mere ertkhel datsunebul mosamartleobis kandidatebs deputatebs amjorad mkhardachara gamoutskhades 99 khma Nino Bakakurs da 99 khma Zurab Zlierishuls am shedegi dasulda Kenchis khra romelzats prezidentis mere tsardgenili mosamartleobis kandidatebs sakitkhi iqo gatanili rigit meore Kenchis khramde orive madgan sakomiteto mosponebze kanomdeblebis mkhardachara uqo migebuli khondat tumtsa analogiuri vitareba iqo agustoshis rodesats komitetebze migebuli mkhardacharis miukhedavat parlamentma Bakakurisa da Zlierishulis kandidat მხარი არ დაუჭერა. Საკითხის ჩაგდების შემდეგ კი გიორგი მარგოლაშვილმა ცოტა ხნის წინ საკანონმდებლო ორგანოს უზენაესი სასამართლოს ვაკანტურ ადგილებზე ისევ ძველი კანდიდატურები წარუდგინა. პარლამენტის მიერ ნინო ბაქაქურისა და ზურაბ ძლიერიშვილის დამტკიცებას უკვე გამოეხმაურა პრეზიდენტი, როგორც გიორგი მარგოლაშვილის განცხადებაშია ნათქვამი, მოსამართლეთა რიგებს ბაქაქურისა და ძლიერიშვილის სახით იუკერძორბელი, დამოუკიდებელი და მაღალი კვალიფიკაციის მქონე პროფესიონალები შეემატა. პარლამენტმა გაიზიარა პრეზიდენტის მიერ წარდგენილი კანდიდატურები, მხარი დაუჭირა მათ და ეს ორი ადამიანი გახდა არჩეული იქნა უზენაეს სასამართლოს წევრი. ჩვენთვის უდიდესი პასუხისმგებლობა ის ნდობა და მხარდაჭერა, რომელიც საქართველოს პრეზიდენტმა და დღეს უკვე საქართველოს პარლამენტმა გამოგვიცხადა. ჩვენი მიზანი იქნება, რომ გავამართლოთ ეს ნდობა და ხელი შეუწყოთ საქართველოში დამოუკიდებელი, ძლიერი და მიუკერძოებელი სასამართლო ხელისუფლების დამკვიდრებას.